Всё? ოკეი, როგორც ვამბობდი, ყველა სალამი. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო წინასაველი გასვლა. ჩვენ გველოდება არანაკლებ საინტერესო შემდეგი სააველი გასვლა, რომელიც ამ თემატიკაზე რასაც დღეს გავიხილავთ. ეს იქნება უკვე შემდეგი ლექციის შემდგომ უკვე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მიკრო, ნანო და ოპტოელექტრონიკაზე. ალბათ ბევრისთვის საინტერესო ეს თემატიკა, ბევრისთვის ვისაც ქონია გამოცდილება მუშაობის მიკროკონტროლერებთან, არდუინოსთან, ესეთ რაღაცეებთან, ეს თქვენთვის იქნება ნახდათ საინტერესო. ჩვენ წინასავალი გასვლაზე ვნახეთ ბევრი მოწყობილობა, ვნახეთ საწარმო მოწყობილობები, ჩარხები, 3D პრინტერები, ესეთი რაღაცეები. დღეს ჩვენ განვიხილავთ იმ მოწყობილობებს, იმ კომპონენტებს, რომლებიც ქმნიან ერთად უკვე სხვა დიდ მოწყობილობებს, რომელსაც ჩვენ უკვე განვიხილავთ როგორც დანადგარებს. ან იგივე როგორც ჩვენ ტელეფონებს. დავიწყოთ ჩვენთვის ყოველთვის ნაცნობი ტელეფონით, smartphone-ით, რომელსაც ყველა ადამიანს აქვს პრაქტიკულად დღესდღეობით, ეს არის ნახტი, რასაც ქვია, საოცრება იმ თვალსაზრისით, თუ რამდენი სხვადასხვა კომპონენტი არის ამ მოწყობილობაში. მარჯვენა მხარეს ჩვენ ხედავთ iPhone-ის, ასე ვთქვათ, უკანა ნაწილს მომხდარს, მოძრობილი არის ის და ჩვენ აქ შეგვიძლია დავინახოთ გარკვეული ნაწილი კომპონენტებისა. თუ შეგვიძლია რომ დავასახელოთ, აბა რას ვხედავთ აქ? ბოლო დაიძახეთ ბატარეა, შვენიერი. კიდე რას ვხედავთ? კამერა. კიდე? ფანარი. ოკეი, კიდე? სხვა იდეები? ჩიპები. ოკეი. გამაგრილებელი. ოკეი. რა თქმა უნდა, ბევრი რაღაცა ასე ვთქვით, აქ არის. ტელეფონებში გვხვდება სინათლის დიოდები, რომელიც მუშაობენ, რომ მოგცენ სინათლე, კამერა, რა თქმა უნდა, ლითიუმის იონის ბატარეები, რომლის გარეშე დღევანდელი ჩვენ ცხოვრება წარმოუდგენელი იქნებოდა, მაგის გამო დღეს ჩვენ ტელეფონებს შეუძლიათ, რომ 6 საათი გაძლონ და მეტიც, ან თუ დიდი ხანი გაქვთ 1 საათსაც ვერ ძლებს. ანტენები, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია, იგივე Wi-Fi, იგივე Bluetooth-ი, იგივე დარეკვა შესაძლებელია ანტენების გამოყენებით. თხევად კრისტალური ეკრანი, რომელიც ნაწილი არის პრაქტიკულად ყველა მოწყობილობას, რასაც დღეს ჩვენ ვიყენებთ, რომელსაც გააჩნია ეკრანი, ეფუძნება თხევად კრისტალურ ტექნოლოგიას, გაუმარჯოს. და ჩიპები, მიკროკონტროლერი, ის თვითონ რაზეც არის ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფა აწყობილი, ის რაც აკეთებს დაანგარიშებებს და რეალურად რაც არის, ასე ვთქვათ, კომპიუტერული ნაწილი. და მეხსიერების ბლოკი. ეს ძალიან ასე ვთქვათ, ფართო გადახედვა ამ ყველაფრის არის ბევრი სხვა კომპონენტი. აქ არის პატარა სია იმ კომპონენტებისა, რომელიც ერთად ერთმანეთის კომბინაციით ქმნიან ამ მოწყობილობებს. გამარჯობა. არა უშ დაბრძანდა. ესე იგი, ეს კომპონენტები ერთად წარმოქმნიან უფრო კომპლექსურ მოწყობილობებს. როგორც Lego შემთხვევაში სხვადასხვა კომპონენტები ერთმანეთს ერწყმიან და შემდეგ ხდება კომპლექსური რაღაცა ფუნქციის წარმოქმნა, ელექტრონულ კომპონენტებში ზუსტად ესე არის. როდესაც ვლაპარაკობთ ელექტრონულ კომპონენტებზე, ჩვენ შეგვიძლია ისინი დავანაწევროთ ძალიან ფართო მასშტაბით, ფართო კატეგორიზირებით, სამ ნაწილად. უბრალოდ ორად უფრო მეტად ვიტყოდი. ეს არის მიკროელექტრონიკა და ოპტოელექტრონიკა. და ასევე ნანოელექტრონიკა, რომელიც მიკროელექტრონიკის ნაწილი არის. მიკრო და ნანოელექტრონიკა არის მოწყობილობების ნაკრები, რომელსაც ჩვენ მარცხენა მხარეს ვხედავთ აქეთკენ. ეს შეიძლება თქვენთვის ბევრისთვის ნაცნობი იყოს ტრანზისტორები, დიოდები, ინდუქტორები, რეზისტორები, სხვადასხვა ტიპის თერმისტორები თუნდაც, რომლებიც ფუნქცია არის შემდეგი: გარკვეული სიგნალის, გარკვეული ჩარევის შედეგად გარემოდან ტემპერატურის ცვლილება, დენის ცვლილება, სინათლის ცვლილება, ვიბრაციები წარმოქმნან რაღაცა, თვითონ წარმოქმნან რაღაცა ცვლილება ამის შედეგად. ან როდესაც მე მაქვს გარემოში რაღაც ცვლილება, ჩემი მოწყობილობა ამას პასუხობს რაღაცით. შეიძლება უპასუხოს იმით, რომ გაიზარდოს დენი, შეიძლება უპასუხოს იმით, რომ შეიცვალოს ძაბვა, შეიძლება შეიცვალოს წინაღობა, შეიძლება მოწყობილობა გახურდეს და შესაბამისად ჩვენ გარდაქმნით რაღაცა მოვლენას, რომელიც ხდება ჩვენს გარემოში, რომელიც შეიძლება ჩვენ გაზომვა გვინდოდეს მისი, ან შეიძლება გვინდოდეს
ჩარევა სპეციალურად რაღაც ეფექტი მივიღოთ, გარდაქმნის რაღაცა ჩვენთვის გამოცდე ქმედებად. და ამ მოწყობილობის ერთმანეთში კომბინაცია წარმოქმნის კომპლექსურ სისტემებს. ოპტოელექტრონიკა არის ქვედაგანაყოფი ელექტრონიკისა, რომლის ფუნქცია არის სინათლესთან ურთიერთქმედება. და შეიძლება ახლა ესა, სინათლის წარმოქმნა, სინათლეზე რეაგირება, სინათლის დამუშავება. თქვენთვის ყოველთვის ალბათ ნაცნობი იქნება ლაზერები. ლაზერები და სინათლის დიოდები პრაქტიკულად ჩვენ ყველაფერში ვიყენებთ. იგივე ჩვენი პროექტორის, რომელიც ახლა ასხივებს სინათლეს, იყენებს თხევად კრისტალს და ასევე შუქის დიოდს. მზის პანელები დღესდღეობით უფრო და უფრო ხშირი ხდება და მათი მუშაობის პრინციპი არის ის, რომ მე თუ გამოვიყენე დენი, მე შემიძლია დენის მეშვეობით წარმოქმნა სინათლე, ან სინათლის მეშვეობით წარმოქმნა დენი. ხო, ეს არის ასე ვთქვათ უკავშირი, რომელიც არის ფუნქცია ოპტოელექტრონიკისა. ხო, მზის პანელების შემთხვევაში ჩვენ წარმოქმნით დენს, ოდესაც სინათლე ხდება, ხოლო ლაზერების და თხევადი დიოდების, ხოლო სინათლის დიოდების შემთხვევაში ჩვენ დენს ვაძლევთ მას და ისინი წარმოქმნიან სინათლეს. ჩვენ თუ შევხედავთ აი აქ მარჯვენა მხარეს, ეს არის დიაგრამა, რომელიც გვიჩვენებს თუ როგორ რეაგირებენ ოპტოელექტრონული მოწყობილობები, როდესაც მათზე ეცემა სინათლე. მაგალითად მზის პანელი, მაგალითად შუქის დიოდი. ჩვენ ახლა დეტალურად განვიხილავთ ეს მოწყობილობები კიდევ უფრო ღრმად როგორ წარმოიქმნება, ხო? ჩვენ თუ შევხედავთ დაფას, რომელიც აქ გვაქვს, ჩვენ გვაქვს აქ მიკროკონტროლერი, გვაქვს ფოტორეზისტორი და გვაქვს ასევე ეს არის ნახევარგამტარული მატრიცა, რომელსაც შეუძლია აღიქვას რენტგენული სხივები. ვინმეს გაგიკეთებიათ მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია ან კატ, კომპიუტერული ტომოგრაფია? არა. ოკეი. იმედი არ დაგჭირდებათ გაკეთება, ნებისმიერი ჯანმრთელობის გამოკვლევის შემთხვევაში. აჰა, ოკეი. პრინციპი ამ მოწყობილობების მუშაობის არის ის, რომ ჩვენ ვიყენებთ რენტგენულ სხივებს და იმის მიხედვით, რომ რამდენად გავა ეს რენტგენული სხივები, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ სხვადასხვა ქსოვილებში, სხეულის სხვადასხვა ქსოვილებში რამდენია სიმკვრივე და დავინახოთ მისი სტრუქტურა. მაგრამ ჩვენ გვჭირდება მოწყობილობა, რომელიც ამას დაინახავს, როგორც ჩვენი თვალი ხედავს სინათლეს. და ზუსტად ესეთი მოწყობილობები არის აქა, ჩვენ ამას ახლა დეტალურად განვიხილავთ და ზუსტად ესე მუშაობს მზის პანელიც, ოღონდ ბევრად უფრო მაღალ ეფექტურობა გააჩნია და ის მუშაობს ხილულ სპექტრში. რასაც ჩვენ ხედავთ თვალით, მას შეუძლია რომ აღიქვას სინათლე, რომელიც ეცემა და წარმოქმნას შედეგად დენი. ამას ეწოდება ფოტოელექტრული ეფექტი. შეიძლება გაგიგიათ სინათლის დაცემის შედეგად წარმოიქმნება დენი. და ეს დენი რომ წარმოიქმნას, ჩვენ ვიყენებთ ნახევარგამტარულ ტექნოლოგიას. თუ გაგიგიათ ეგეთ სიტყვა ინგლისურად semiconductors, ხო? ნახევარგამტარები. ნახევარგამტარები არის ბაზა, აბსოლუტური ბაზა ჩვენ დღევანდელი ცივილიზაციისა. მათ გარეშე არ გვექნებოდა არც ტელეფონი, არ გვექნებოდა არც თერმომეტრები, არც არანაირი სინათლე, რომელსაც დღესდღეობით ჩვენ ვიყენებთ. აი ეს თეთრი სინათლეები რომ დააკვირდეთ, ხო? თქვენს გარშემო, ესენი ყველა არის თეთრ შუქის დიოდებზე. არაჰალოგენურ ლამპებზე და ესენი არის ბევრად უფრო ეფექტური ვიდრე ძველი ესეთი მოყვითალო ლამპები თუ გინახიათ. ამ ტექნოლოგიის გარეშე ჩვენი სამყარო, დღევანდელი სამყარო და დღევანდელი ეკონომიკა იქნებოდა წარმოუდგენელი. მოდით ავიღოთ ერთი მაგალითი. ყოველთვის ნაცნობი კამერა. ხომ არა ხართ ვინმე დაინტერესებული ფოტოგრაფიით აქ? ფოტოაპარატი გაქვს. ოკეი. ხომ არ ქონია ვინმეს გამოცდილება დაშლის ფოტოაპარატისა ან ახთის თავის, დამტვრევის ესეთი რაღაცეებისა. ოკეი. კენონის კამერა გააფუჭერითი? დააშალე და ვეღარ აწყო. ოკეი. კამერები, რომლებიც არის ჩვენს ტელეფონებში, რომლებიც არის იგივე ამ კამერაში, რომლის უკანაც ეს ჩვენი ყვაწვილი ზის და გაკვირვებული იყურება, არის CMOS-ის ტიპის ჩიპები. CMOS-ის ტიპის ჩიპები არის ნახევარგამტარული ტექნოლოგიის ერთ-ერთი მთავარი მაგალითი, რომლის ფუნქცია არის რა? როდესაც სინათლე ეცემა, გააჩნია მის ტალღის სიგრძეს, რასაც ჩვენ ვეძახით და აღვიქვამთ როგორც ფერს, გადასცეს ინფორმაცია სინათლის რაოდენობის, სიმძაფრის შესახებ და ფერის შესახებ. და გარდაქმნას ის რაღაცა სიგნალად. ცვლილება დენში, რომელსაც ჩვენ უკვე შეგვიძლია გავაციფრულოთ და მივიღოთ
სურათი. ეს პრინციპი მუშაობს ჩვეულებრივ სინათლეზე, როგორც კამერა აღვიქვამს წითელ, მწვანე, ლურჯ ფერს და შეგვიძლია რაღაც და მის მეშვეობით გადავიღოთ. მსგავსი პრინციპი მუშაობს თუ ჩვენ გვაქვს ინფრაწითელი კამერებიც. სინათლე ხვდება ჩვენს მოწყობილობას და წარმოიქმნება დენი. CMOS-ის ტიპის ჩიპები არის ძალიან გავრცელებული და მე თქვენ ახლა გადმოგაწოდებთ დაშლილ ესეთ CMOS-ის ჩიპს, რომ ნახოთ და დააკვირდეთ, რას ხედავთ თუ გვერდზე დაახრით და სინათლე დაეცემ. მოდით გადავაწოდოთ ესე მარცხნიდან მარჯვნივ. შეგიძლიათ მიანახოთ თქვენი ტელეფონი, რომ დააკვირდეთ ფოტოშიც ერთი ძირითადი თვისება რაც არის რომ უსნაურ ფერებს ირეკლავს თითქოს. ხო? რაღაც მომწვანოარი, რაღაც მოწითალოა, რაღაც მოლურჯოარი. თუ გვაქვს რაღაც იდეები რის გამო ხდება ესა? კარგი კითხვა არის. ფერი ზოგადად აქვს, მაგრამ გააჩნია რა ფერის სინათლე მოხდება, სხვადასხვა ფერები შეიძლება წარმოიქმნას. თუ გვაქვს რაღაცა იდეები რის გამო ხდება ესა? რის გამო ხდება, რომ აი ეს სხვადასხვა ფერები არის ზედაპირზე? რის გამო არის თქვენი აზრით? სინათლის სხივი ეცემა? გარდატეხა ხდება. კი ბატონო. კი, დაახლოებით ესე არის. საქმე იმაში არის, რომ CMOS-ის ჩიპებზე და ზოგადად ნახევარგამტარულ მოწყობილობებზე არის ეგრეთ წოდებული თხელი ფენები. რაც ნიშნავს ახლა ესა? ჩვენ რო წარმოვიდგინოთ ესეთი ფენა სენდვიჩი, რომელზეც გვაქვს სხვადასხვა მასალის ფენები. ეს ფენები შეიძლება იყოს ნანომეტრების, ანუ მეტრის მემილიარდედის სისქის და სინათლე, როდესაც მათ ხდება, ისინი არიან ნაწილობრივ გამჭვირვალები სინათლისათვის და მაგიტომაც გააჩნია იმას თუ რა ტალღის სიგრძე არის, ანუ რა ფერი არის, ხდება მათი განსხვავებულად გარდატეხვა. და არეკლა. და უკვე ეს გარდატეხილი და არეკლილი სინათლე არის ის, რაც მოდის ჩვენ თვალამდე, ჩვენ აღვიქვამთ მას როგორც რაღაცა ფერს. რატომ ხდება ახლა ესა? ეს არის სპეციალური არჩევანი იმისათვის, რომ ჩვენ სპეციფიური ტალღის სიგრძეები ავირეკლოთ და სპეციფიური ტალღის სიგრძეები მივიღოთ. და გამომდინარეობს თვითონ მოწყობილობის სტრუქტურიდან. თუ გინახეთ, ოდესმე ზეთი რო დაიღურება, ან ბენზინი რო დაიღურება წყალზე, და ეს პატარა სისარტყელო რო წარმოიქმნება, ხო? ეს ხდება იმის გამო, რომ წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული თხელი ფენების ინტერფერენცია. ანუ ეს ფენა იმდენად თხელი არის, რომ წარმოიდგინოთ, როდესაც სინათლე მას ეცემა, იმის მაგივად, რომ სინათლე უბრალოდ ჩაიხშოს და რო წარმოიდგინოთ, ასე ვთქვათ, ბუნდოვანი გახდეს, სინათლის იმდენად თხელი ფენა, რომ არეკლა ხდება და გარდატეხვა ისეთი პრინციპით, ისეთი მექანიზმით, რომ განსხვავებული ფერები და განსხვავებული ტალღის სიგრძეები განსხვავებული მიმართულებებით მიდის. და ამის გამო ჩვენ გარკვეულ სინათლეს ვხედავთ, გარკვეულ ფერებს ვხედავთ და სხვას ვერ ვხედავთ. კი ბატონო. მაგ შემთხვევაში თუ მაგით წარმოქმნას განსხვავებული ფერი სისახლეს, მაშინ აქ რატო არის, რომ ფერები თითქოს ერთმანეთს ერთმანეთს, ანუ აქაც ფენა ხდება თუ აქ ჩვენ გვაქვს ფენა, ძალიან კარგი კითხვა არის და ჩვენ გვაქვს რო დააკვირდეთ, ჩვენ გვაქვს გადასვლები თითქოს კუთხიდან უყურებთ მწვანე, წითელი, ლურჯი, რომელიც ერთმანეთში არის არეული. აი ეს იმის გამო არის, რომ თვითონ აი ამ სენსორის მიკროსტრუქტურას რო ჩავიხედოთ, არის ესეთი ჩარჩო. ესეთი გალიასავით არის, რომელშიც არის ესეთი პატარ-პატარა მწვანე, წითელი და ლურჯი მონაკვეთები, რომლებიც შთანთქავენ სინათლეს, ანუ ეს სინათლე ხვდება მათ და გარკვეული ფერის, ასე ვთქვათ, შთანთქმა ხდება, მაგრამ ასე ხდება გარკვეული სინათლის არეკლა და იმის გამო, იმიტომ პატარები არიან, ჩვენ ვღებულობთ ამ არეული ფერის ეფექტს, რომელსაც უკვე თვალით ხედავთ. რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი? ზუსტად ამ მოწყობილობის და ამ პრინციპის გამოყენებით ჩვენ ვღებულობთ სიგნალს. სიგნალს ვღებულობთ რა თვალსაზრისით. თუ მე მაქვს, მე დავუბრუნდები ხა უკანა სლაიდზე, დააკვირდით აი ამ მონაკვეთს. თუ მე მაქვს, თქვათ 500 პიქსელი, ან 2000 პიქსელი, შეგიძლიათ გაგიგეთ ეგეთ სიტყვები 5 მეგაპიქსელი, ან 5 გიგაპიქსელი მაგალითად,
ჩვენ გვაქვს განსხვავებული რაოდენობა წერტილებისა, რომელსაც შეუძლიათ მიიღონ ინდივიდუალური სინათლის ნაწილაკები და შესაბამისად შეგვიძლია უფრო მეტი დეტალი აღვიქვათ. და როდესაც ჩვენი სინათლე ეცემა თითოეულ ესეთ მონაკვეთს, რომელშიც თითოში არის 3-3 ფერის მონაკვეთი, მწვანე, წითელი, ლურჯი, მოწყობილობა გააჩნია იმას, თუ რა ტალღის სიგრძე დაეცა, აღიქვამს ამას და წარმოქმნის დენს, რომელიც უკვე გადამოეცემა უკვე იმ ფენას, რომელიც არის აი ამ CMOS-ის ჩიპის ქვემოთ და წარმოიქმნება სიგნალი, რომელსაც ჩვენ უკვე მიკროკონტროლერის ან კომპიუტერის მეშვეობით აღვიქვამთ, გადაყვავს აი ესეთი ჩარჩო რიცხვებისა, თითოეულ რიცხვში, თითოეულ მონაკვეთში არის მწვანის, ლურჯის და წითელის სიმძაფრე, რომელიც ასახავს იმას, თუ რა სინათლე დაეცა და ჩვენ უკვე ვღებულობთ ამის შედეგად გამოსახულებას. ხო, ეს არის ძირითადი პრინციპი იმისა, როგორც მუშაობენ კამერები და ეს იმიტომ არის შესაძლებელი, რომ ჩვენ გვაქვს ნახევარგამტარული ტექნოლოგია CMOS-ის ჩიპის შიგნით. რას გვისმობს ახლა ეს თუ გაგიგიათ რაიმე ნახევარგამტარების შესახებ, თუ შეგიძლიათ ვინმე ახსნათ, როგორ მუშაობენ, რას აკეთებენ, რა ფუნქცია აქვს ზოგადად. თუ გადიოდით ფიზიკაში დენს, თუ გადიოდით ხო, ახლა გაიარეთ, ჩვენ შეგვიძლია დავახასიათოთ მოწყობილობები, ან მასალები უпростоრად, ძირითადად ორ ტიპად. ან გამტარი, როგორც მაგალითად მეტალები არის, ან არაგამტარი, ანუ დიელექტრიკები, რომლებიც არ ატარებენ დენს. მაგრამ არსებობს ასევე მესამე ტიპის მასალა, რომელიც ხელოვნურად არის შექმნილი ადამიანების მიერ. ნახევარგამტარები, ზუსტად. ნახევარგამტარების ფუნქცია არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ისინი დენს ატარებენ თუ არ ატარებენ, გამომდინარე რაღაცა სტიმულიდან. ეს სტიმული შეიძლება იყოს სინათლე. ეს სტიმული შეიძლება იყოს ტემპერატურა. ეს შეიძლება იყოს კი ბატონო. ფოტოსენსორები სხვადასხვა პრინციპებით მუშაობენ, მაგრამ კი, ესე არის. ანუ ნახევარგამტარების მთელი მუშაობის პრინციპი ის არის, რომ ისინი იცვლიან თავიანთ მდგომარეობას გამტარიდან არაგამტარში გააჩნია რა სტიმულს მივიყვანთ. და ინჟინერია, დღევანდელი ინჟინერია იმაზე ფოკუსირებული ამ სფეროში, რომ ჩვენ შევქმნათ მოწყობილობები, ნახევარგამტარები, რომლებიც ჩვენთვის სასურველ სიგნალზე რეაგირებენ. ეს შეიძლება იყოს მწვანე სინათლე, ეს შეიძლება იყოს რენტგენები, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ქიმიური, რაღაცა გაზი, რომელიც ურთიერთქმედებს ჩვენს ნახევარგამტარულ სენსორთან და წარმოქმნის დენს. ანუ პრინციპი ამ ყველაფრის მუშაობის ის არის, რომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა სტრუქტურა, რომელსაც შეუძლია შეიცვალოს თავის თვისებები გამომდინარე რაღაც სტიმულიდან. ხო, ეს არის მთლიანი კონცეფცია ნახევარგამტარისა. უკვე თვითონ ფიზიკურ დონეზე ის გამოიყურება შემდეგნაირად, შეიძლება ეს ფოტო ნანახი გაქვთ, ჩვენ გვაქვს შე შემთხვევაში ორი ტიპის ნახევარგამტარის ფენა, P-ტაიპი და N-ტაიპი, მე ხა დეტალებში არ შევალ. ზოგადი პრინციპი ამის ის არის, რომ ერთ მხარეს გააჩნია ბევრი ელექტრონები ჩვენ გვჭირდება რომ გავაკეთოთ ეს ფენაფენები, როგორც თქვენ ხედავთ მარჯვენა მხარეს და ჩვენ გვჭირდება რომ მივცეთ სპეციფიური ფორმა. ანუ მე ეს ფენები ხო გავაკეთე, მაგრამ მე მჭირდება რომ კონკრეტულად რაღაც მონაკვეთში იყოს ესეთი ფენა, განსხვავებულ მონაკვეთში აღარ იყოს ესეთი ფენა. სადღაც იყოს ამოჭრილი, რაღაც ღარი იყოს. ამის მიღწევა ხდება ფოტოლითოგრაფიის გამოყენებით. თუ გაგიგეთ ეგეთ სიტყვა ფოტოლითოგრაფია. ფოტოლითოგრაფიის პრინციპი არის შემდეგი: მე ვიყენებ სინათლეს, რომელსაც ვაფოკუსირებ და მე მაქვს რაღაცა მასკა. ანუ მასკაში გულისხმობა ის, რომ მე მაქვს წარმოგიდგენთ რაღაცა გამჭვირვალე, ან შუშა, ან პლასმასა, რომელსაც მე მაქვს რაღაცა უბნები შეღებილი, შავად, სადაც სინათლე არ გადის და როდესაც ეს სინათლე ეცემა უკვე ჩემს ზედაპირს, თუ მე მაქვს აქ რაღაცა ქიმიური ნივთიერება, რომელიც რეაგირებს სინათლეზე, ან მაგრდება, ან პირიქით იშლება, ის მონაკვეთები, სადაც მე მაქვს მასკა, სადაც მაქვს გაშავებული, ისინი არ შეიცვლიან თავიანთ ფორმას თუ მდგომარეობას და ისინი, რომლებიც იქნებიან სინათლის ქვეშ, ისინი ან დაიშლებიან, განმაგდებიან პირიქით. და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სელექტიური ფორმები, როგორც მაგალითად აქ, სადაც ამოჭრილია რაღაცა მონაკვეთი. ფოტოლითოგრაფიის და ნახევარგამტარების ფენების ზრდის კომბინირებით ჩვენ ვღებულობთ უკვე მიკროჩიპებს. ვღებულობთ კამერის ჩიპებს. ამ ორი ტექნოლოგიის გამოყენება. თქო, ეს ყველაფერი ბედ უფრო რთულია რეალობაში, უფრო ჩახლართული არის, მაგრამ ბაზა არის ესეთი. დღესდღეობით აი ეს ტექნოლოგია არის ის, რაც წყვიტავს
დიდწილად დღევანდელ გეოპოლიტიკას. დიდი შეჯიბრება არის დღესდღეობით ამერიკასა და ჩინეთს შორის, ევროპაც ჩართული ამ შეჯიბრებაში, ვინ მიაღწევს უფრო პატარა ჩიპებს, ვინ შეძლებს შექმნას უფრო სწრაფი ჩიპები და ჩიპების სისწრაფე, რამდენად სწრაფად მუშაობს ჩვენი ტელეფონი, რამდენად ძლავრი არის, ასე ვთქვათ, ჩვენი პლატა, დამოკიდებული არის, ვთქვათ, 90%-ით იმაზე, თუ რამდენად პატარა ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ აი ესეთი ღარები. და ესეთი ღარების მიღება დამოკიდებული არის პირველ რიგში იმაზე, თუ რამდენად პატარა დეტალების მიღება ჩვენ შეგვიძლია გამომდინარე ჩვენი მასკიდან და სინათლის ტალღის სიგრძიდან. აჰა. სალამი გიორგი. იდეალურ დროს მოხვედით. შესაბამისად, მოწყობილობები, რომლებსაც შეუძლიათ, რომ გააკეთონ ფოტოლითოგრაფიული მასკები და გააკეთონ ფოტოლითოგრაფიული დამუშავება, არიან ძალიან მაღალ მოთხოვნაში და ღირს მილიონები. ეგეთი ჰოლანდიური კომპანია, რომელსაც ქვია ASML, რომ მოიძროთ მასზე ინფორმაცია, ნახავთ, რომ მათი მოწყობილობები არის აი ამ ოთახის ხელა და ღირს რამოდენიმე ასობით მილიონი. აი ამ ორის კომბინაციით ჩვენ ვღებულობთ აი ესეთ ჩიპებს, რომელშიც შიგნით არის ესეთი ბევრი ფენა. თუ ნაცნობია თქვენთვის ეს მოწყობილობა. ფოტორეზისტორი. ერთ-ერთი ძალიან ხშირად გამოყენებადი მოწყობილობა, რომელიც იყენებს იმ ეფექტს, რომელიც მე მაქამდე აღწერე, სინათლის შედეგად ცვლილება ნახევარგამტარის თვისებებისა, არის ფოტორეზისტორები. ფოტორეზისტორების შემთხვევაში ჩვენ, როდესაც გვეძდება სინათლის რაოდენობა, რეზისტენსი, ანუ წინაღობა ვარდება. თქვენს დღევანდელ დავალებაში დაგირიგდებათ ნაკრები, რომელიც დევს აი ამ ყუთებში. ოკეი? ის ჯგუფები, რომლებიც წახვედით ანალიზ ხელსაწყოში, ის ჯგუფები დარჩებით ამ დავალებისათვის. ეს დავალება იქნება, რომელსაც თქვენ გააკეთებთ შემდეგი 2 კვირის განმავლობაში. ამიტომაც დაორგანიზება შეხვედრების და ესეთი რაღაცეების არის თქვენზე. თქვენზე არის ის, თუ რამდენად გაართოთ ამ ყველაფერს თავს და მოიცავს შექმნას ახალი ტიპის მოწყობილობისა. იმისათვის, რომ ხელი შეგიწყოთ, ჩვენ ჩაგიდეთ თქვენს ნაკრებში ესეთი ფოტორეზისტორების პატარა პლატები. ასევე გვაქვს ჩვეულებრივი ფოტორეზისტორებიც. შეგიძლიათ დაათვალიეროთ, როგორ გამოიყურებენ ისინი, ერთმანეთს გადააწოდოთ. კი, გადააწოდეთ ერთმანეთს. რას? ფოტორეზისტორების ძირითადი გამოყენება არის იმისათვის, რომ ჩვენ განსაზღვროთ სინათლის რაოდენობა რაღაცა სიტუაციაში. ასევე ფოტოდიოდები, რომლებიც შეიძლება თქვენი დავალებისთვის უკეთესი მოწყობილობა აღმოჩნდეს, ეს თქვენზე არის უკვე. ხო, ეს თქვენზე არის უკვე როგორ მოიფიქრებთ. მაგრამ ეს მოწყობილობა არის ძალიან ხშირი, ძალიან იაფი და ძალიან გამოსადეგი იმისათვის, რომ საკმაოდ ზუსტად დავადგინოთ სინათლის რაოდენობა. და მისი ფუნქციის გაზომვა თქვენ შეგეძლებათ ვოლტმეტრებით, რომელიც დევს ამ ნაკრებებში და ასევე შეგეძლებათ მიკროკონტროლერების გამოყენებით, რომელიც ასევე თქვენ ნაკრებებში. მივალთ მაქამდე. ეგ იქნება ჩვენი დავალება აწყობა რა. მოფიქრება. და წაიღოთ. დაქს. თუ არის ნაცნობი თქვენთვის ეს სურათი, თუ გესწნობათ რომელიმე მოწყობილობა აქა. კი. ეს არის 3 ყველაზე ხშირად გამოყენებადი. კი. მიკროკონტროლერი. მიკროკონტროლერების გოგოებო ყურადღებით, მიკროკონტროლერების გამოყენება ხდება სხვადასხვა სფეროებში. თუ ჩვენ გვინდა რაღაცის გაზომვა, თუ ჩვენ გვინდა რაღაცის გაკონტროლება, მიცემა სიგნალის ძრავისათვის ან რაღაცისათვის, ძალიან მარტივი არის, რომ ვიყიდოთ ესეთი მიკროკონტროლერი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია დავაპროგრამოთ
მივცეთ რაღაცა ნაკრები ფუნქციებისა და ის ამას სისტემატურად განახორციელებს. სამი ყველაზე ხშირი ესეთი არის Arduino, Raspberry Pi და ESP32. თქვენს ნაკრებებში არის ESP32-ები. მე თქვენ ახლა მოგცემთ გადააწყვეტთ ერთმანეთს რომ დაათვალიეროთ. ეს არის ძალიან გამოსადეგი მიკროკონტროლერი. განსხვავებით Arduino-სა, რომელთანაც შეიძლება ქონდათ გამოცდილება მუშაობისა, ESP32 უფრო მძლავრი არის და ამის გარდა გააჩნია Wi-Fi და Bluetooth ფუნქციონალობა. დიდად არ განსხვავდება, გააჩნია როგორ შევადარებთ. როგორ? მაგას ნახავ როგორ გამოიყენებ. ხო. ტაკს, გოგოებო, ყურადღებით თუ შეიძლება. ესე იგი, ამ რაც შეეხება შენს კითხვას, განსხვავება ძირითადი არის სიმძლავრეში, უფრო სწრაფად მუშაობს და უფრო მეტი რაღაც გაკეთება შეუძლია, უფრო მეტი ასე თქვა დატვირთვის გაკაჩვა და ასევე გააჩნია Wi-Fi-ის და Bluetooth-ის ფუნქციონალი. ანუ თქვენ კი, ESP32-ს თქვენ შეგიძლიათ დაუერთოთ თქვენი ტელეფონი, კომპიუტერი და გააკეთოთ პროგრამა ESP32-ს, რომელსაც მე დავუერთდებით თქვენი ტელეფონით და ის მოგაწოდებთ სიგნალებს. ანუ შეგიძლიათ დააწყოთ მასზე პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც გადმოგაწოდებთ სიგნალებს, შეგიძლიათ გააკეთოთ აპლიკაცია და ამ აპლიკაციის მეშვეობით რაღაც გაზომოთ, ან რაღაცა გააკეთოთ გამოსადეგი. კი, რა თქმა უნდა. ტაქს. მე ხა თქვენ დაგირიგებთ თქვენს ნაკრებებს, თუ შეიძლება ჯგუფ-ჯგუფად გავაკეთოთ. ესე იგი, ვინც იყავით წინაზე, კი, ტაისია, მოდი შენ ჯგუფი შეკრიბე. აიღეთ თქვენი, დაჯექით ერთად. კაი. გავაგრძელოთ, ესე იგი, თქვენს ყუთებში არის ბევრი სხვადასხვა კომპონენტი. თითოეულ ამ კომპონენტს აქვს თავის გამოყენება, მაგრამ შეიძლება კურსის განმავლობაში მოგინდეთ, რომ სხვა რაღაცეებიც მოსინჯოთ, თქვენ თუ ააწყოთ რაღაცა ახალი და დაგჭირდებათ სხვა კომპონენტები. სად შეიძლება რომ ეხლა ესენი ვიყიდოთ? თუ უკვეთავთ ონლაინ ჩამოსვლა ჭირდება დიდი დრო ხოლმე, შეიძლება შევუკვეთოთ ამ სამი ვებგვერდიდან, რომელსაც მე პირადად გიჩვენდით, ჩვენ უკვეთავთ ხოლმე აქედან, Farnell, DigiKey და RS-ი. აქ ყველანაირი ტიპის მოწყობილობები, კამერები, ფოტორეზისტორები, დიოდები, ტრანზისტორები, თერმისტორები, რაც გაგიხარდებათ აბსოლუტურად ყველაფერი. რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიაზე, ორი მაღაზია, რომელიც მე ვიცი, სხვა არ გამიგია ჯერჯერობით, იმედია გაჩნდება, არის Edison და DAC. ჩვენ მათთან მათ რეკლამას არ ვწევთ არანაირად და სამწუხაროდ ისინი არიან ერთადერთები საქართველოში. ყაზბეგზე არის ორივე მაღაზია განლაგებული 7 ნომერში. შეგიძლიათ მიხვიდეთ, ზუსტად ერთმანეთის გვერდ-გვერდ არიან და შეგიძლიათ რომ მანდ აქვს ასე ვთქვათ შოურუმისავით სხვადასხვა კომპონენტები, რაც კი დაგჭირდებათ, ნახოთ პირდაპირ მაღაზიაში აქვს გაკრული, რაც კი მოგესურვებათ, არის ყველაფერი. ასევე შეგიძლიათ რომ ეს ნახოთ ონლაინაც, თუ შეხვალთ მაგალითად Edison-ის ვებგვერდზე, აქ აქვს ჩამოთვლილი სხვადასხვა ტიპის მოწყობილობები, ინდიკატორები, ინსტრუმენტები, მიკროსქემები, იგივე ოპტოელექტრონიკაზეც ვლაპარაკობდით, მათ შორის აქვს 3D ბეჭდვის სერვისიც, რაც კი შეიძლება დაგჭირდეთ, ან მოგივიდეთ თავში, რომ მოდი ამის აწყობა ვსინჯო, შეგიძლიათ აქ იპოვოთ, ასევე DAC. DAC ძალიან კარგად აქვს სორტირებული როგორც ინგლისურად, ასევე ქართულად, სხვადასხვა კატეგორიების მიხედვით, ინდიკატორები, ცველები, რელეები, რეზისტორები. მოკლედ, გამოიყენეთ მაქსიმალურად კურსის დრო იმისათვის, რომ თუ გექნებათ სურვილი, სარჩელო მოახმოვოთ რეალურად რაღაც საინტერესო პროექტს, შეგიძლიათ ნებისმიერი რაღაც დაკავდეთ ჯგუფურად, გარდა თვითონ იმ დავალებისა და დავალების რაც გვექნება, გიჩვენებთ რომ მაქსიმალურად გამოიყენეთ ეს რესურსს და თუ რამე იდეა მოგაფიქრდებათ, საქართველოში შეგიძლიათ რომ ნებისმიერი კომპონენტი, უმეტესობა კომპონენტი იშოვოთ უპრობლემოდ. ხო. ასევე რას ვახსენებდი ახლა? ჩვენ წინაზე ვილაპარაკეთ კადის პროგრამების შესახებ, როგორც დავწერეთ ჯგუფში, უშუალოდ დიზაინისათვის და სამგაზომილებელ მოდელისათვის და ფაილებისთვის, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ 3D პრინტინგისათვის, გირჩევდით მე FreeCAD-ს, მაგრამ რაც შეეხება სქემების აგებას, ძალიან მარტივი სქემების აგება შეიძლება და მათი გატესტვა, აი აქა.
Tinkercad-ში. Tinkercad-ში შეგვიძლია სიმულაციების გაკეთება, ნახოთ როგორ მუშაობს რაღაცა, თუ დავაერთეთ სპეციფიურად და გვაქვს ბევრი სხვადასხვა კომპონენტი, რომელიც შეიძლება რომ ავირჩიოთ ჩვენი სხვადასხვა ბიბლიოთეკებიდან. შეგვიძლია ნახოთ სხვადასხვა basic კიტები, გვაქვს Arduino-s კიტები, არის დაუშვათ circuit assembly-ი, ხო? ბევრი სხვადასხვა კატეგორია, რომელიც შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერ ტიპის მოწყობილობა. ESP32 როგორც ვიცი, აქ არ არის, მაგრამ იგივე პრინციპები მოქმედებს აქაც. ESP32-ზე თითოეული პინი, ანუ აი ეს მონაკვეთები გაწერილი არის, შეგიძლიათ ინტერნეტში ნახოთ, შეგიძლიათ ფიზიკურად დაათვალიეროთ, სადაც წერია რა ფუნქცია აქვს თითოეულ პინს. და შეგიძლიათ მსგავსად, როგორც Arduino-ზე დაასიმულირებით, Arduino-s ნახაზი გააკეთოთ, ასე ვთქვათ, მაგრამ იგივე პინებზე გააკეთოთ აქ მონახაზი, ასაც იზამით ESP32-ს. არა, უმეტესობა პინი, ზოგადად რომ ვიცოდეთ, მიკროკონტროლერებს ახასიათებთ ხოლმე პორტები, ხო, ანუ კონკრეტული ადგილები, სადაც ჩვენ შეგვიძლია რაღაც დავაერთოთ, რომელსაც შეიძლება მოაწოდოს დავუშვათ დენი, რაღაც განსხვავებული ძაბვებით, მაგალითად 3.3 ვოლტით ან 5 ვოლტით, რა თქმა უნდა, მიწები, გვაქვს ასევე ანალოგური პინები, რომელსაც შეუძლიათ რომ აითვისონ რაღაცა, ანალოგი, ანუ შემოდის ანალოგური სიგნალი, ძაბვა შემოდის, დენი შემოდის და ეს კითხულობს, ხო, დავუშვათ რაღაც მოწყობილობა გვაქვს, რომელსაც აგენერირებს დენს და გვინდა გავზომოთ რამდენს აგენერირებს და ეს ეგრევე გამოვიტანოთ. ასევე გვაქვს digital pin-ები. Digital pin-ები არის ციფრული სიგნალი, შეგვიძლია როგორც ამათი მიღება, ასევე შეგვიძლია გენერირება სიგნალისა. PWM-ი ეს ტერმინი ხშირად შეგხვდებათ მომავალში, თუ დაეუფლებით ზოგადად ელექტრონიკას, ეს არის pulse width modulation. რას ნიშნავს ახლა ესა? მე შემიძლია რომ წარმოქმნა ტალღა, სიგნალი, რომელიც განსხვავებული პულსის სიგრძეები გააჩნია, რომელიც მიცვლის მე მოწყობილობის სიმძლავრეს, მუშაობის და უშუალოდ სინათლის შემთხვევაში, იმის მაგალითად რომ შევცვალო დენის რაოდენობა, მე შემიძლია უბრალოდ შევამცირო პულსის ხანგრძლივობა და იგივე ეფექტს მივიღებ. ამას ყველაფერს შეგიძლიათ რომ დეტალურად გაეცნოთ სხვადასხვა ელექტრონული რესურსების მეშვეობით. აჰა, ეხლა რაც შეეხება ჩვენს დავალებას. თქვენი დავალება 19 აპრილამდე. იმათვის, ვინც ბიოლოგიითაა დაინტერესებული და ქიმიით, იქნება განსაკუთრებით საინტერესო. თუ გვეცნობა აი ეს სურათი აქეთკენ. კი. ეს არის ჩვენი ძმობილი ქლოროფილი და ქლოროპლასტები. მცენარეები ფოტოსინთეზისთვის იყენებენ ესეთ ორგანელს ქლოროპლასტს, რომელშიც არის პიგმენტი ქლოროფილი, რომელიც ეხმარება, რომ გააკეთოს ფოტოსინთეზისთვის საჭირო რეაქციების ნაკრები. საქმე იმაში არის, რომ როდესაც მცენარეები არიან დაძაბულები რაღაცა სტრესისგან, რაღაცა ნაკლები სინათლე არის, განსხვავებები წარმოიქმნება ქლოროფილის ორ ვარიანტს შორის. ზოგადად ქლოროფილი ჩვენ გვხვდება მცენარეში ქლოროფილი A და ქლოროფილი B. ორი ვარიანტი არის. გააჩნია თუ ჩვენ გვაქვს მცენარეში მეტი სტრესი იმის გამო რომ ნიადაგში არ ყოფნის რაღაც მინერალები, ან იმის გამო რომ სინათლე გვაქვს ცოტა და არის სულ სიბნელეში, ამათორის შეფარდება იცვლება და ეს არის მცენარის მცდელობა რომ ადაპტირება მოახდინოს გარემოს. იმიტომ ქლოროფილს A-ს და ქლოროფილ B-ს განსხვავებული თვისებები აქვთ იმის მიმართებაში თუ როგორ აღიქვამენ, როგორ აგენერირებენ საჭირო რეაქციებს ფოტოსინთეზის დროს. რა არის ახლა თქვენი დავალება? თქვენი დავალება არის რომ შეიმუშაოთ სისტემა, პირველ რიგში ესა კონცეპტუალური შემუშავება, იმ პრინციპების გამოყენებით, რომელსაც ჩვენ ვილაპარაკეთ მაქამდე, რომელიც მოგვეხმარება, რომ გავიგოთ ამ ორი ქიმიური ნივთიერების შეფარდება მცენარეში. რო წაგიკითხოთ დეტალურად, თქვენ უნდა შეძლოთ ქლოროფილის ორივე პიგმენტის შეფარდების გაგება, რამდენი არის ერთის რაოდენობა მეორესთან შედარებით. უნდა ეს სისტემა არა აუცილებლად იყოს მოწყობილობა, შეიძლება იყოს პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც თქვენ ტელეფონზე არის, იყოს საველე გამოყენებისათვის და შესაძლებელი უნდა იყოს მონაცემების ციფრული შენახვა და კომპიუტერზე ანალიზის და დამუშავება. თუ ჩვენ ლაპარაკობთ რაღაცა პროგრამაზე, რომელიც თქვენს ტელეფონზე იქნება,
შეიძლება იყოს ეს უფრო მარტივი, თუ ეს იქნება ESP32-ზე შეიძლება იყოს უფრო რთული, მაგრამ უნდა შესაძლებელი იყოს მონაცემების ციფრული შენახვა და დამუშავება. ეხლა არის კონკრეტული მიზნები, რომელიც თქვენ უნდა მიაღწიოთ, რომ გამოიყენოთ უფრო სწორად თქვენს სამუშაოში. ეს არის DBPS და MEST-ის პრინციპების გამოყენებით ჩამოაყალიბოთ სისტემის კონცეფცია, როგორ გააკეთებდით, როგორ მოიფიქრებდით, როგორ დაგეგმავდით ამას. გამოავლინოთ key assumption check-ის მეშვეობით თავარი პრეზუმპციები, რომელიც თქვენ სისტემა ეყნობა, ჩვენ თუ მოვიფიქრეთ რაღაცა მეთოდი გაზომვისა, რა ვიცით რომ ეს მეთოდი ზუსტია, არ არის ზუსტი, უნდა ვიმსჯელოთ ამაზე, უნდა ვიფიქროთ ამაზე, დავანახოთ, ანუ რა პრეზუმპციებზე ეყნობა ის რომ ჩვენი სისტემა იმუშავებს, ხო, რაზე ავაწყეთ, რა პრინციპზე ავაწყეთ და კადის მეშვეობით შევქმნათ სისტემის პირველადი ნახაზი და მოდელი. თუ გსურთ, ეს იყოს ფიზიკური მოწყობილობა. თუ გსურთ, რომ ეს იყოს არაფიზიკური მოწყობილობა, არამედ ციფრული პროგრამული უზრუნველყოფა, თქვენი მეგობარი კურსორი, ამაში ძალიან გამოგადგებათ, რომ შექმნათ პირველადი პროტოტიპი. შეიძლება ორივე გააკეთოთ, რა თქმა უნდა. და გააკეთოთ თქვენი სისტემის პრეზენტაცია. ეხლა რამოდენიმე იდეას მოგცემთ, რომელიც მოგეხმარებათ. ოკეი? ეს ვიდეო თქვენ გამოგეგზავნებათ WhatsApp-ში. ეს არის ერთი ვარიანტი, რომელიდან შეიძლება რომ რაღაც იდეა წამოიღოთ. მუსიკა განსაკუთრებით დრამატულია. ნახოთ? მუსიკა სადა? მოვანალნელა. შეიძლება იყოს, შეიძლება არა, გააჩნიათ თქვენ როგორ გამოიყენებთ. დააფიქრდით იმაზე, რომ აქ რაღაცები რაც ნაჩვენები თქვენთან არ არის. შეიძლება იყოს. თქვენ რას მოიფიქრეთ მაგაზე დამოკიდებული, როგორ გააკეთებ სისტემას. შეიძლება გამოიყენოთ ჩვენი ტელეფონიც და არ დაგჭირთ საწყობა, მაგრამ უნდა მოიფიქროთ პრინციპი გაზომვისა და დაასაბუთოთ რატომ იმუშავებს. მოფიქრება. და PC პირველადი პროტოტიპის შექმნა. ბოლომდე თუ ნახავთ, გავიგებთ. ეს სცენარი არის, რომელიც გამოიყენეს ეთანოლი დაუმატეს და განაცალკევეს სითხე, რომელშიც არის გახსნილი ქლოროფილი. ქლოროფილი არ გვეხმარება სისტემის შექმნაში. ქლოროფილის გაზომვა არის მიზანი, მოფიქრება პრინციპისა. კაი კითხვა. ისე
აჰა, შემცირდა. Ты 8 წლის არ. ეს ნაწილი არ გამოგადგებათ, მაგრამ ერთი მონაკვეთი გამოგადგებათ, აქ არის კონცენტრაციის დამოკიდებულობა ფერთან. ტალღის სიგრძესთან უბრალოდ შთანთქმასთან. ეს თქვენს დავალებაში თუ ნახავთ არის კონკრეტული ამოცანები შექმნათ სისტემის პირველადი ნახაზი და მოდელი თუ ფიზიკური სისტემა თუ გსურთ იყოს ფიზიკური მოწყობილობა თუ არა უნდა იყოს პროტოტიპი პროგრამული უზრუნველყოფისა უნდა აღწეროთ პრეზუმციები და პრინციპები რის მიხედვითაც აირჩიეთ რაღაცა მეთოდი როგორ იმუშავებს ეს სისტემა რა მოწყობილობები შეიძლება ქონდეს ხო რაც KS Abstract შექმნაში შედის და გააკეთოთ თქვენ სისტემის პრეზენტაცია რაც შეეხება გრაფიკებს ესეთ რაღაცებს არა ეს არა თქვენი მოვალეობა ამას უფრო მეტი დრო ჭირდება ვიდრე გექნებათ მაგრამ თქვენ უნდა რაც უნდა მოახერხოთ ეს არის პრინციპების დონეზე რაზე აფუძნებთ რატომ იმუშავებს როგორ იმუშავებს ეს ახსნათ და გააკეთოთ მონახაზი ამისა რომელიც განხორციელებადი არის ამის ფიზიკური აწყობის მეშვეობით ან პროგრამული უზრუნველყოფის შექმნის მეშვეობით. თუ გააკეთეთ პროტოტიპი და გექნებათ ხელზე რაღაც რომლის დემონსტრაცია შეგეძლებათ, ეს იქნება საერთოდ მაგარი. მაგრამ მაგის მოლოდინი არ აქვს. პრეზენტაციის დროის ლიმიტი ანუ თუ თქვენი ძახით როდინდე გვექნება დრო არის? პრეზენტაციასაც შეეხება გექნებათ 10 წუთი ამ პრეზენტაციებისათვის. ოკეი? კი, 13 და ეს სამგრა იგივე მუშაობს. და ჩვენ დავალება ზუსტად ვერ მიხდია ვიდეოში რა ხდებოდა. არა, იმ ვიდეოში. თქვენი დავალება წერია აქა. რა არის? ის ვიდეო არის უბრალოდ მინიშნება რა მეთოდით შეიძლება წახვიდეთ. თუმცა ეს არა ერთადერთი მეთოდი. ოკეი? მე ეხლა დაგანახებთ რაღაცას, რაც გამოგადგებათ ასევე. რატომ არის ეხლა ეს ძალიან გამოსადეგი სავარჯიშო საფიქრელად? თუ ჩვენ ლაპარაკობთ სისხლის ჰორმონულ ანალიზებზე, რომლებიც არის $1,000,000-იანი ინდუსტრია და ესეთი მოწყობილობები ყველა ლაბორატორიაში არის, ისინი მუშაობენ პრინციპზე, რომელიც შეიძლება აქ იყოს თქვენთვის გამოსადეგი. იმის მერე რა ჩვენ გავაცალკევთ ჩვენი სისხლი და როგორც იმ ვიდეოში ნაჩვენებით ჩვენ მერე რაღაც ნივთიერება გამოვყავით, ჩვენ შეგვიძლია შეფერილობის მიხედვით, რაც რეალურად არის სინათლის შთანთქმა, თუ გავზომეთ ეს როგორ ხდება, მივიღოთ დამოკიდებულება რაღაც ნივთიერების რაოდენობას შორის და შთანთქმას შორის და მაგით გავიანგარიშოთ რაოდენობა ნივთიერებისა. მაგალითად, გაგეგებათ ეგეთი ჰორმონი ტესტოსტერონი, ხო? ტესტოსტერონის გაზომა ხდება სწორედ ამ პრინციპით, ხდება სისხლის განცალკევება ცენტრიფუგირებით, მერე ხდება მოთავსება ფირფიტებში ამ განცალკევებული პლაზმის დამატება რაღაც ნივთიერებას რომელიც ღებავს და უკვე რომ ის ნივთიერება რომელიც ღებავს გააჩნია რა რაოდენობის არის ის რომ დავადგინოთ რა რაოდენობა არის აი უკვე აი ამ ინდივიდუალური პატარ-პატარა ფირფიტების მონაკვეთებისა მსგავსი არის და ის ესეთი
ფირფიტა, აი ეს არის. მონ აქ არის 12 ცალი და 96. კი, ყველა ჰორმონი ასე იზომება. გადაწყვეტ. ჩვენ შეგვიძლია რომ გავზომოთ რაოდენობა და თუ ვიცით რომ დაუშვათ 0.4 თუ არის შთანთქმა პროპორციულია 700 ნანოგრამ დეცილიტრისა კონცენტრაციის და ჩვენ შეგვიძლია ესე გავიგოთ. როგორ? ჩვენს მოწყობილობები არ აქვს, მაგრამ ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის პრინციპები, რომლებიც ჩვენ შეიძლება რომ შევიმუშაოთ, ან გადავიღოთ საიდანაც სხვაგან, რომელიც მოგვეხმარება, რომ ესეთი მოწყობილობა შევქმნათ და ზუსტად ესეთი სავარჯიშო ხარ, რაც თქვენ მოგეცით, სისტემის შექმნა, რომელიც გაზომვას რაოდენობას ქლოროფილისა, იგივე პრინციპებს ეყრდნობა, რაც მუშაობს ეს სისტემები. თუ თქვენ იფიქრებთ, როგორ შევქმნათ კონკრეტული მოწყობილობა ჩვენ დავალებისათვის, თქვენ მიხვალთ იმ ცოდნამდე, იმ სისტემამდე, რომელიც გამოყენება ხდება ამ მოწყობილობაში. უფრო დავაზუსტებ, პრინციპი, რაც თქვენ ნახეთ ვიდეოში, ამას ქვია სპექტროფოტომეტრია. ამას უფრო დეტალურად გავიდეთ ოპტიკის ლექციაზე, რომელიც გვექნება თუ არ ვწდები. ხო. წესდერიგით კი. თუ შეიძლება პრეციზიული კონტროლი იყოს. პრინციპი არის რა? მე თუ მაქვს სინათლე, რომელიც არის რაღაც შეფერილობის, თავშე წითელი ფერის, ანუ წითელი ტალღის სიგრძის და მე მაქვს რაღაცა სითხე, სადაც მაქვს ნივთიერება, რომელიც შთანთქამს ამ სინათლეს, წითელს შთანთქამს ლურჯი, როგორც ხედავთ აქა, როდესაც მე მაქვს წითელი და ის შთანთქმება მე ვხედავ ლურჯს, გამოდის ნაკლები წითელი სინათლე და მე თუ გავზომე იგივე რაოდენობა სითხეზე, რამდენად მოხდა შთანთქმა ამ სინათლისა, ანუ რამდენად შეფერილი არის ესა, მე შემიძლია გავაკეთო დამოკიდებულება ნივთიერების რაოდენობასა და ფერს შორის, ფერის ინტენსივობას შორის. ჩვენ ვილაპარაკეთ ფოტოდიოდებზე, ფოტორეზისტორებზე, რომელიც თქვენს ყუთში არის, ჩვენ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ პრინციპი იმისა, როდესაც სინათლე ეცემა წინაღობა. წინაღობა თუ დავარდა, ესე იგი უფრო მეტი სინათლე გავიდა. თუ ჩვენ გვაქვს წითელი ნატურა და გვაქვს რაღაცა, რომელიც არის ლურჯი, წვანე? კი. ეს არის სპექტროფოტომეტრია. ხო. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ რაღაცა მსგავსი კონცეფცია ჩვენი მოწყობილობის შემუშავებისათვის. ან შეიძლება წავიდეთ სხვა გზით. მაგალითად, ჩვენ ტელეფონებში, როგორც ითხრათ, არის CMOS-ის კამერები, CMOS ტიპის კამერები, რომლებსაც შეუძლია დაინახოს წითელი, მწვანე და ლურჯი ფერი და ხედავენ ამას ცალ-ცალკე. შესაძლებელია, რომ თუ ჩვენ გვაქვს განცალკევებული ნივთიერება, ან თუ ჩვენ გვაქვს ფოთოლის ფერის მიხედვით, თუ რა შეფარდებებია წითელსა და ლურჯსა და მწვანეს შორის, პროგრამულად გავზომოთ დამოკიდებულება ორ ნივთიერებას შორის. ესე შესაძლებელი არის. შეიძლება სხვა გზით წავიდეთ საერთოდ. თქვენი არის აბსოლუტურად როგორ წახვალთ ამ გზით, თავარი ის არის, რომ დაფიქრდეთ რა პრინციპით შეიძლება ეს გაზომოთ, როგორ შეიძლება ეს სისტემა შექმნათ. დრო გაქვთ ბევრი, იფიქრეთ, მოიძიეთ ინფორმაცია და გისურვებთ წარმატებას. კითხვები? კიდე დასვ. ტაქს, პრეზენტაციას მე ხა ვაგდებ ჯგუფში. კითხვა. თქვენმა სისტემამ უნდა შეძლოს ქლოროფილის ორივე პიგმენტის შეფარდების გაგება. უნდა იყოს საველე გამოყენებისთვის და შესაძლებელი უნდა იყოს მონაცემების ციფრული შენახვა და კომპიუტერზე ანალიზი. წავიღებ სადღაც ბუნებაში. შემიძლია გამოვიყენო სადღაც პარკში. როგორ? უნდა შევძლოთ, გავიგოთ ქლოროფილი A და ქლოროფილი B რა შეფარდებით არის ერთმანეთთან. დამეწმუნდეთ ის ვიდეო ძალიან გამოგადგებათ. ერთი რაღაცას მნიშვნელოვანი არის, რომ ქლოროფილი A და ქლოროფილი B
განსხვავდებიან იქიდან გამომდინარე თუ ლურჯ სინათლეზე და წითელ სინათლეზე როგორ შთანთქავენ სინათლეს. ოკეი? და დაფიქრდით, თქვენს ყუთებში გაქვთ ლურჯი და წითელი ნათურები. შეიძლება გამოგადგეთ.